ყოფილი შინაგან საქმეთა და პრემიერ მინისტრის წინააღმდეგ პროკურატურამ გამოძიება ხელისუფლების შეცვლის შემდგომ დაიწყო და მას რამდენიმე საგიხზე დავებოდა თანხის გაფანგვით დაწყებული და გირგვლიანის მკვლელობით დამთავრებული. საბოლოო ჯამში სასამართლო მერაბიშვილს ჯერ წინასწარი პატიმრობა შეუფარდა, ხოლო შემდგომ პატიმრობა. მერაბიშვილმა ციხეში 6 წელი და 9 თვე გაატარა. Მერაბიშვილმა საპატიმრო დღეს დილით დატოვა, მას ციხის კართან მხარდამჭერები, ყოფილი თანაპარტიელები და ჟურნალისტები ელოდებოდნენ. ციხიდან გამოსულმა ყოფილმა მინისტრმა ხელისუფლების შეცვლა ერთ წელიწადში წინასწარმეტყველა და საკმაოდ რადიკალური განცხადებები გააკეთა. თამთა მიქელაძე ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის თანასწორობის პოლიტიკის პროგრამის დირექტორია, ჩვენი Skype სტუმარი, რომელსაც ხედავთ უკვე, რომ არის ხაზზე და მაყურებელს შევახსენებთ აქვე, რომ თამთა არის შენ უკვე ახსენე იმ ანგარიშის ერთ-ერთი თანაავტორი, რომელიც 2011 წელს გამოქვეყნდა 26 მაისის დარბევასთან დაკავშირებით. თამთა, საღამომშვიდობის. Საღამომშვიდობის, მადლობა, მადლობაც გადაგიხდით, რომ მონაწილეობთ ჩვენ გადაცემაში და დავიწყოთ პირდაპირ დღევანდელ თემაზე საუბარი. საკმაოდ საინტერესო რეაქციები მოჰყვა ვანო მერაბიშვილის გამოსვლას ციხიდან. Მან დაანონსა პრინციპში პოლიტიკაში დაბრუნებაც და მაინტერესებს პირველ რიგში სწორედ ამაზე რომ ითქვათ, როგორ აფასებთ ვანო მერაბიშვილის დაბრუნებას პოლიტიკაში, რამდენად აქვს მას მორალური უფლება იბრძოლოს მაგალითად შინაგან საქმეთა მინისტრობისთვის კიდევ? ზოგადად უნდა ითქვას, რომ ბოლო პერიოდში ჩვენი პოლიტიკური ველი კონკრეტ პოლარიზებულია ორი ძირითადი პოლიტიკური ჯგუფი, ეს იქნება ქართულ-ეთნობა და ნაციონალური მოძრაობა და მათთან დაკავშირებული სხვა პოლიტიკური ჯგუფები, უნდა ცდილობენ შექმნან საგანგებო მდგომარეობის რეჟიმი და არჩევანის გარდუალო მოის პირობები შეგვიქმნან და გარკვეულწილად უნდა ითქვას, რომ ერთმანეთით არსებობს ეს ორი პოლიტიკური ჯგუფი და რეალურად თამწუხარად არ არსებობს ძლიერი ალტერნატივები, რომელიც ახალი ტიპის პოლიტიკურ დისტრიქტს, ახალ პოლიტიკურ იდეებს შემოიტანდა ჩვენს რეალობში, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია პოლიტიკურ დისტრიქტში დააბრუნებდა ჩვენი საზოგადოების და ხალხის რეალური ინტერესების უხილებს და საჭიროებებს, რომელიც ჩვენს ქვეყანაში არსებობს. ამიტომ ჩვენ ხედავთ ამ ორ ძირითად ამ პოლიტიკურ დაპირისპირებულ პოლიტიკურ ჯგუფებს შორის და მუდმივად წინააღმდეგობებს, პოლიტიკის რადიკალიზების მცდელობას, რაღაცა რევოლუციურ სცენარებს და მუდმივად ლაპარაკს ან ირიგით რეპრესიის პოლიტიკის გამოყენება ამ შემთხვევაში ხელისუფლების მხრიდან და ჩვენ ხედავთ, რომ საზოგადოების ძალიან დიდი ნაწილი, მოსახლეობის 50% მეტი საერთოდ არ ახდენს საკუთარ თავის იდენტიფიკებას არსებულ პოლიტიკურ ჯგუფებთან და ისინი ახალი ალტერნატივის მომენტში არიან. და ჩვენს ქვეყანაში ძალიან მძიმე მდგომარეობაა, ეს არის მკვეთრი სიღარიბე, ღრმა ეკონომიკური სექტორში განათლების სისტემის ჩავარდნა, სოციალური სისტემების მოშლა და ამ პირობებში ჩვენ ხედავთ, რომ იმ რეალურ საჭიროებებს, რომელიც ჩვენ საზოგადოებაში ერთ-ერთი პოლიტიკური ჯგუფი წესრიგში არ აყენებს და ერთმანეთთან მტკობრის რეჟიმში არიან ისინი გადასულები და ამავდროულად შეიძლება ითქვას, რომ ისინი ჩვენ არც კი წარმოგვადგენენ, იმიტომ რომ პოლიტიკურმა პარტიებმა ჩვენს რეალობაში დიდი ხანია უარი ეს დემოკრატიული ორგანიზების დეცენტრალიზებული მუშაობის საზოგადოებასთან ურთიერთობის ძებზე ისინი ძალიან ვიწრო ელიტური ჯგუფების მიერ იმართება ძირითადად მედია აპარატის გამოყენებით. და სწორედ ამის გამო, რომ პოლიტიკიდან განდევნილია ხალხი, განდევნილია პროგრესული პოლიტიკური იდეები, მორალი, ჩვენ ხედავთ ცალკეული პოლიტიკოსები როგორ ახერხებენ ეს გადაწერას, წარსულის და რეალობის გადაწერას და მედია პროპაგანდის გამოყენებით რაც კვლავ პოლიტიკური სისტემის დაბრუნებას. და მე მგონია, რომ ბატონი ვანო მერაბიშვილი სწორედ ამგვარი მაგალითია. შეიძლება ითქვას, რომ მის ბიოგრაფიაში არის ძალიან ბევრი მძიმე თანთა, ზუსტად ამაზე უნდა კითხოთ, ანუ დეტალებში რომ ჩავიდეთ იმ საქმეების, რაც ვანო მერაბიშვილს უკავშირდება, ჩვენ 26 მაისი ვახსენეთ და აი ამ 26 მაისის შესწავლის ანგარიშის ერთ-ერთი თანაავტორი თქვენც ხართ და ალბათ დეტალურად იცნობთ ამ საქმეს. თუმცა მოდი დავიწყოთ 7 ნოემბრის საქმით. მედიის წინააღმდეგ იყო 7 ნოემბრის აქცია, როცა შეიჭრნენ იმედში და დაარბიეს ტელეკომპანია იმედი. იმედის დარბევის მიტევება და იმ ვანო მერაბიშვილის უკან პოლიტიკაში მიღება რა მესიჯებს შეიცავს თქვენი შეფასებით? იცით, ხო, ეს როცა ჩამოვთვით ამ საქმეებს, ხო, ბუნებრივია ჩვენ შეგვიძლია 7 ნოემბერი გავუხსენოთ 26 მაისი, ფაქტიურად გირგვლიანის საქმეს, სადაც ვთქვათ
მაშინდელი შენგან სამინისტრო და თოგერმანო მერაბიშვილის ინტერესები ძალიან დომინირებდა და პრობლემური და ძნელობრივი კავშირები ჩანდა. რა თქმა უნდა, ეს ჩვენი ისტორია არ უნდა დაგვავიწყდეს. თუმცა მთლიანად რა იყო ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკის და მართვის მთავარი პრინციპი, ხო? ჩვენ შეგვიძლია ვაპარაკოთ მათ ეკონომიკურ პოლიტიკაზე, რომელიც ნეოლიბერალური იდეებზე იდგა, რომელიც იდეას იდგა სახელმწიფო სოციალური პასუხისმგებლობის მინიმიზაცია და ჩვენი ქვეყნის დიდ საინვესტიციო ბაზრად ქცევა, სადაც ადამიანების ინტერესებს და მეტად სწორედ საგარეო ინვესტიცია და ინვესტორების ეკონომიკური მიზნების ინტერესები დომინირებდა. ეს იყო სწრაფი განვითარება, რომელიც არ გულისხმობდა ამ რესურსების და საჯარო თუ სოციალური სიკეთების გადანაწილებას სხვებისთვის, მაგრამ ის თავის საფუძველში გულისხმობდა არსებული სოციალური და ეკონომიკური წუხილების შეკავება სწორედ რეპრესიული გზებით. ძალიან ხშირად სწორედ ოპოზიციის ბათალიაი მაშინდელი ოპოზიცია ასევე საკმაოდ მარგინალური სუსტი იყო, მაგრამ მათი მთავარი მიზანი იყო სწორედ ამ ოპოზიციის განადგურება საჯარო სივრცეებიდან მათი განდევნა. და ყველაზე მთავარი იყო ის, რომ ყველა მათი დიდი პოლიტიკური გადაწყვეტილების უკან იდგა მსხვერპლშეწირვის პარადიგმა, რომ არსებობდა რაღაც განვითარების დიდი იდეა, რომელზეც შეიძლებოდა ადამიანების სწორკა შეწირვოდნენ. ამიტომაც აი ეს რაღაც გუამების როცა ლაპარაკობთ დარბევებზე, სისტემის დარბევებზე, სწორედ ეს იყო, რომ არსებობდა პროგრესული ვიწრო ჯგუფი, ელიტა, რომელსაც უნდოდა რომ გამოიყვანა ახალი პოლიტიკური სუბიექტი, ახალი ქართველი, რომელიც უნდა მოეთვინიერებინა, მის დისციპლინირება უნდა მოეხდინა და ამაზე სისტემა მიდიოდა ყველაფერზე. საშელახსრულებაში ადამიანების დალადობის პრაქტიკიდან დაწყებული, თქვა იგივე პოლიციის მხრიდან ძალის აშკარა გადამეტების შემთხვევაში ქუჩაში უკვე აქციების დარბევები. და ამ ფონზე, როცა ჩვენ ინდივიდუალურ დარბევებს და დანაშაულებს ვლაპარაკობთ, არამედ საერთოდ არც იმდროინდელი პოლიტიკური წესრიგის ფუნდამენტებზე და საფუძვლებზე და მაშინ, როდესაც ეს არ არის დაადრებული ამ პოლიტიკური წესრიგიდან, ესენი მუდმივაცილებენ პოლიტიკურ რეინკარნაციას და ამ პარსულის ბაქროვას, ეს ჩემთვის ძალიან დიდი პრობლემაა. თუმცა ბუნებრივია, რომ შემოდის ქართული ერთობის პასუხისმგებლობის საკითხი. თანთა, გასაგებია. ის არგუმენტი, ჩემთვისაც მისაღებია მაგალითად არგუმენტი, რომ აი ქართული ოცნება გამოიყენებს ახლა ამას და მოდი რაღაცა არ გვინდა ამ თემაზე საუბარი, მაგრამ როგორ არ გვინდა, მნიშვნელოვანია გქონდეს პოლიტიკური მეხსიერება. მაგალითად, ჩემთვის წარმოუდგენელია, რომ თუ რაღაცა 2030 წელს სხვა ხელისუფლება იქნება და დღეს ვინც მედიის დევნაშია ჩართული, ის ადამიანები იქნებიან დასაცავი. ჩემთვის წარმოუდგენელია, რომ აი ის რაც დღეს ხდება ქვეყანაში დამავიწყდეს. პოლიტიკურ მეხსიერებას რა მნიშვნელობა აქვს, როდესაც საუბრობთ პოლიტიკურ პროცესზე? რამდენად მნიშვნელოვანია გვახსოვდეს თითოეული პოლიტიკური პარტიის თუ თითოეული პოლიტიკური პირის წარსული იმისთვის, რომ რაღაც გადაწყვეტილებები მივიღოთ, პოლიტიკური გადაწყვეტილებები მივიღოთ მიმდინარე პროცესების დროს? რეალურად ეს არის დილემა, რომლის წესი ჩვენ საზოგადოებად გასა, რომლის სიმწვავე კიდევ უფრო მეტად გამოჩდება, როგორც კიდევ საჩვენო პერიოდი მოახლოვდება. თუ ჩვენ რეალობაში ახალი პოლიტიკური სისტემები არ გაჩნდნენ, რომელიც ამ პოლარიზებულ და მორალურად თუ პოლიტიკურად გაკოტრებულ ორივე პოლიტიკურ ძალასაც იქნება ქართული ოცნება თუ ნაციონალური მოძრაობა დაუპირისპირდება და ახალ პოზიციურ ალტერნატივას არ შექმნის, ანუ თუ ჩვენ ამ რეალობაში ვიცნობთ, მაშინ ნამდვილად ჩვენ მუდმივად ექნება ეს მორალური დილემა, რა შეიძლება გავაკეთოთ. ვიღაცები ამბობენ, რომ ისეთ მთავარი ახლა მთავარი პრობლემაა ის, ვისაც აქვს მეტი ძალაუფლება, ეს ძალაუფლება ამ შემთხვევაში აქვს ბატონ ივანიშვილს, ხო, მას აქვს სახელმწიფო ინსტიტუტები ხელში, მას აქვს მათ შორის რეპრესიული ინსტიტუტები ხელში და ამავდროულად ის ყველაზე დიდი ინვესტორია და რეალურად კორუფციული მექანიზმებით მართავს ქვეყანას, ხო? რეალურად ივანიშვილის მართვის სისტემა დღეს უკიდურეს კრიზისში შევიდა, მან ერთი ნაბიჯით განვითარებაც კი არ მიგვიტანა, გარდა იმისა, რომ რაღაც ეტაპზე უფრო მეტი თავისუფლების და პოლიტიკური პლურალიზმის რაღაცა ტიპის გარემო იყო შექმნილი, მაგრამ ბოლო ერთი წელია ჩვენ ამ კუთხითაც აშკარა გავარესებაზე ლაპარაკობთ, ხო? და მეორე კუთხე გვაქვს ნაციონალური მოძრაობა, ძალიან მძიმე ფარსული, რომელიც გადაადრება და რეფლექსირება ამ პარტიის შიგნით არ მოხდა და შეიძლება ხოლმე რაღაცა დარღვევებიან გადაჭარბებები აღიარონ. ამიტომ რა თქმა უნდა, ჩვენთვის არსებითი საშუალებაა ჩვენ ახალი ტიპის პოლიტიკა გვინდა, ჩვენ სახალხო პოლიტიკის შემოხვა გვინდა, ხო? ეს საზოგადოებაში პროგრესული თავისუფლების თანასწორობის, სოლიდარობის, სოციალური სამართლიანობის იდეებს დააფუძნება და არ შეიძლება
ჩვენი თაობა მუდმივად იყოს მერაბიშვილის, მაკაშვილის და ივანიშვილის და ბახარიას რაცა წყობაში. ხო, ეს გარღვევა ფუნდამენტურად მნიშვნელოვანია. Da una storia di studio sempre sogno c'è una scelta era individual gadastobis damaxsore paramet is kritikuli analizi tu es politikuli strigebi rogor opereraben ris kharjze kho khandakha chveni sitotsvis chveni damekharebis kharjze da unibrive ro arme da gaudtes magram am shelobashi me vtitsro damishlovania balansis datsva da tva imisa imis kma tu vina samartsats da rogor asamartsats დღეს ნაციონალურ მოძრაობას. ხო, ამ შემთხვევაში ჩვენ სწორედ კრიტიკის ისრები უნდა ქართული ეკლესიის მიმართოთ, რომელიც რეალურად ჩანს, რომ იყენებს პროკურატურას სასამართლოს პოლიტიკური მიზნებისთვის და ზოგიერთ მძიმე საქმეში, სადაც ჯეროვანი მართებულების სამხედრო პირობებში შეძლო უბრალოდ შედეგი დამდგარიყო, მაგრამ ამ საქმეებში ხშირად ჩანს, რომ ისინი არ მოვენ, ვთქვათ, დამოუკიდებლობის ობიექტურობის თუ სხვა სამართლებრივ სტანდარტებს. Da რომელმაც არანაკლები უკვე რეპრესიული სისტემა შექმნა და ჩვენ დღეს საკლაპარაკო სიმაძერე სახელმწიფო ინსტიტუტები აი არაფორმალური მართლის ხელში მოქცეული და ის მასა პირადი დაკავშირებული პირები, პირადი ურთიერთობებში დაკავშირებული პირები, ხო რაღაცა ბანკირები, მენეჯერები, სტომატოლოგები და ასე შემდეგ მართავენ სახელმწიფოს. Da რეალურად დღეს სახელმწიფო ჩამოშლის პირას არის, იმიტომ რომ ქართული ეწოდება ინტელექტუალურად თუ სხვა შესაძლებლობის სრულად გაკოტრებული პოლიტიკური ძალაა, რომელსაც ძალიან მცირე პროექტების მენეჯმენტით კი არ შეუძლია არათუ სახელმწიფოებრივი გარანტიების თანთა კონკრეტულ დღეს აივანი მერაბიშვილი როგორც კი გამოვიდა საპრობილიდან გაჩნდა კითხვა საწავა ანო მერაბიშვილი რომელ პოლიტიკურ გაერთიანებასთან ანუ წავა ევროპულ საქართველოსთან წავა ნაციონალურ მოძრაობასთან თუ აი რომელ პოლიტიკურ პარტიას მიეკედლება ანუ ეს არის ერთი კითხვა თუმცა მეორე კითხვა აქვე არის რა შედეგს მოიწას ზოგადად ანო მერაბიშვილის პოლიტიკაში დაბრუნება ანუ ეს დააზარალებს ოპოზიციას რაღაც დადებით ნაბიჯებს მოუტას ხელისუფლებას თუ როგორ არის საინტერესო საკითხია თქვენი შეფასება როგორია ამ შემთხვევაში ჯერ სათხედავთ ანო ბერაბიშვილს გვითხარით და რა შედეგის მომტანი შეიძლება იყოს მისი დაბრუნება პოლიტიკაში ჩემთვის ძალიან რთული ამაზე ვაპარაკი მე არ ვარ პოლიტიკის ექსპერტი ამდენად რაც აი ასეთ ტიპის გაცვლაზე შეიძლება ჩემს სუბიექტური აზრი მქონდეს მაგრამ მგონია რომ სერიოზული არ არის ამაზე ვაპარაკი უბრალოდ ბუნებრივია რომ ანო ბერაბიშვილი რომელიც თავდაპირველად შედაგან საქმეთა მინისტრი იყო, შემდგომში პრემიერი და მთელი წვავე და გადაწყვეტილებები სწორედ მისგან მოდიოდა და მასთან არის დაკავშირებული, ბუნებრივია, რომ მისი პოლიტიკაში დაბრუნება აი ამ პოლარიზებას კიდევ უფრო მეტად აღარ ვსაიმ ანტაგონიზმს, რომელიც ქართულად ცდებასთან ერთად მოძრაობაში არსებობს და რომლითაც კიდევ ერთხელ ისინი არსებობენ და სარგებლობენ. ანუ დღეს პოლიტიკურ სისტემის უნარიანობას ივანიშვილი ინარჩუნებს სააკაშვილით და სააკაშვილი ივანიშვილით. თუმცა არც ერთი ეს ჯგუფი ჩვენს ინტერესებს რეალურად არ წარმოადგენს და ორივე ჯგუფის ინტერესი არის მხოლოდ დაავადების მოპოვება შენარჩუნება. თანდა დღეს წერდა ჩემი მეგობარი სოციალურ ქსელში ისეთ ქვეყანაში მინდა ვიცხოვრო, სადაც არ მომიწევს გიგი უგულავას და ანო მერაბიშვილის დაცვა. ანუ მიუხედავად იმისა, რომ ეხლა თან ხვდებით, ჩემთვის განსაკუთრებით ტკივნეულია იმედის თემა, იმიტომ რომ ჟურნალისტი ვარ და ბუნებრივია მედიაში სპეცრაზმით შესვლა არ შეიძლება ვინმეს და რაიმეს ვაპატიოთ, მაგრამ ამის მიუხედავად რამდენად ჩანს პოლიტიკური ნიშნები ანო მერაბიშვილის საქმეში, ხო ჩვენ ხშირად გვესმის ხოლმე საკმიდან გაყვანის და რაღაცა ტომარის სახეზე ჩამოსვლის ფაქტი. რამდენად აქვს დღეს თუნდაც ადამიანებს, რომლებიც წინა ხელისუფლების დროს რაღაც ცუდ საქმეებს აკეთებდნენ, რამდენად აქვთ ამ ადამიანებს წვდომა სასამართლიან სასამართლოზე, რამდენად შეგვიძლია ჩვენ ვთქვათ, რომ ამ სასამართლო სისტემას შეუძლია ყველაფერს დაარქვას თავისი სახელი და როგორ მოახერხოთ იმგვარად რეფორმირება მაშინ თუ არ შეუძლია რო ვენდოთ სასამართლოს და რაღაც პოლიტიკური ნიშანი გამოირიცხოს წინა ხელისუფლების დანაშაულის გამოძიებას, როცა ეხება ხოლმე საქმე. ნამდვილად, სამართლის სასამართლოზე უფლება, ისე როგორც სხვა მნიშვნელოვანი უფლებრივი სტანდარტები ხდება და უნდა გავრცელდეს უპირობოდ ყველაზე, მათ შორის იმ პირებზე, რომელთა პოლიტიკურ პასუხისმგებლობას ჩვენ შეიძლება ძალიან ძიმედ ვაყენებდეთ. Да бунабривия, რომ ფაქტურ პერიოდის საქმეებში, მათ შორის მერაბიშვილის საქმეზე ევროპის საქმეებში,
საკუთარი გადაწყვეტილება მიღებული ხო იგივე უგულავას საქმეში ჩანს პროცესების პოლიტიზირების ნიშნები ხო თქვა იგივე უგულავას შემთხვევაში როდესაც გენპროკურორი მაშინდელი მთავარი პროკურორი უძლებს სამართლოში სასამართლო პალატის წევრად მოგვევლინა და ფაქტის მიმართ განაჩენის მიღები ამ სამართლე გახდა ხო ამიტომ ბუნებრივია რომ ქართული ოცნება სწორედ იმის გამო რომ ის წესები პოლიტიზირებული იმის გამო რომ სასამართლო წესების ხელშია და შეფოთი არ იყო რომ უგულავა საქმე გვიანებით მაშინ ჩაინიშნა როდესაც უკან კლანის წევრების ასე ვთქვათ მოხვედრა და გაფორმება მათი სტატუსების გაფორმება უცდელი სასამართლოში მოხდა და ამის შემდეგ მოხდა ამიტომ კი ნამდვილად ის თუ ამპირების მიმართ სასამართლო პროცესი როგორ მიმდინარეობს არჩევს კითხვებს და პოლიტიზირების ნიშნებს მაგრამ ამავდროულად ჩვენ პროცედურული დარღვევების და აშკარა დარღვევების მიუხედავად ჩვენ განცდა და დასაბუთება და თქვა იგივე ძეებს მაინცაც ჩვენ კონკრეტული კითხულებები და სამართლებრივი არგუმენტები შეგვიძლია მიხემძღვანოთ ჩვენ ვაყენებთ თქვა იგივე გავრილოვის ამასთან დაკავშირებით ბატონი ბახარიას პოლიტიკურ და შესაძლოა სამართლებრივ პასუხისმგებლობას და შეიძლება დაგაკვირდეს სამინისტროს მაღალი თანამდებობის პირებს ხო ჩვენ შეგვიძლია ვილაპარაკოთ თქვა მათ შორის გადადგა 6 მაისის დროს სამართლებრივ პასუხისმგებლობაზე ბატონი მერაბიშვილის მიმართ და მე მინდა თქვა რომ მაშინ აქციების დარბევა კიდევ უფრო ბრუტალური იყო იმიტომ რომ მაშინ გასაცდელებს კი არავინ არ აძლევდა მოქალაქეებს და მუდმივ კალიბრებში ხდებოდა ადამიანების თემა და უკვე დაკავებული პირებისთვის დაემთიმე გასწორება თუმცა მე არ მინდა რომ ეს ერთი დარბევა მეორე დარბევას შევადარო იმიტომ რომ ორივე ძალიან ძიმებს ხარკლი და პოლიციის მხრიდან მასობრივი დაბრწყობები მოყვა ამიტომაც შეიძლება ნამდვილად უნდა ითქვას რომ ქართული ოცნება ისიც კი ვერ მოახერხა რომ იმ ადამიანებს რომლის ქცევაში და პოლიტიკურ გადაწყვეტილებაში აშკარა დანიშნულების ნიშნები ჩანდა მათთვის მიღწია დეპოლიტიზებული დამოუკიდებელი და სამართლიანი მართლმადიდებლობისთვის ხო რაც ბუნებრივია რომ თქვა უკვე თვითონ სისტემის მიმართ კრიტიკას აჩენს მაგრამ აი აქ თუ და მორალური და ეთიკური კეთილი არ უნდა გავყარყოთ და ჩვენ ამ დარღვევის პირობებში ჩვენ არ უნდა გავყარყოთ ხო ის სერიოზული შეცდომები და დარღვევები რომელიც ამ ნაკამდების აპირებმა ჩაიდინეს მაგრამ მე მართლა ჩვენ ხალხი უნიმედობის მდგომარეობა შევარ სანდრო აკრიტიკე ორივე თემას ორივე მართლობას უკვე თანასწორად და რაღაცა ტიპის პერსპექტივაზე მომავალზე ასე რომ ფერსკალობა უნდაブリვია ის ამ ზოგადად ამ სისტემის ბრალის არის პრინციპში ივანიშვილის ხელისუფლება რაც მოახერხა ეს არის ყველა ჯგუფის დელეგიტიმაცია ჩვენ ხედავთ თქვა მათ შორის როგორ მუშაობს ეს პროპაგანდისტული მანქანები იმისთვის რომ სადაც კი ციცოცხლე პოლიტიკური ციცოცხლე ფეთქავს ეს იქნება აქტივისტური ჯგუფები სოციალური მოძრაობები პროტესტები ყველა ადგილას მოახერხა პროპაგანდამ და რეპრესიამ შეხწევა და დელეგიტიმაცია ამ ჯგუფების და მეორე ეს არის ის რაც ფოლიშურ ხელისუფლება აღარბოს და რომელიც არც ეს პოლიტიკური დასე არ უქმნია, ეს არის ნიჰილიზმის წარმოება, ხო? უიმედობის მუდმივი წარმოება. დღესაც კი რომ თქვა ადამიანები, ვინც პატრატ ნეგატიურად არიან განწყობილი ქართული ოცნების მხრივ, იმის გამო რომ ამ ჯგუფის ხელში არ დაგა ადმინისტრაციული რესურსები, საპოლიციო რესურსები და ძალიან დიდი რაოდენობის ქონება და ეს ქონება, რომელსაც დივანიშვილი აპირებს, რომ გამოიყენოს წინასაარჩევნო და ბიუჯეტ აღემატება, ფინანსური ოპოზიციის მიერ არჩევნების დროს გამოყენებულ ფინანსურ და სხვა ტიპის რესურსებს ძალიან ხშირად ეს რაღაცა ტიპის ნიშნებში გვაგრებს. გარდა იმისა, რომ მადლობა ბატონო. მადლობა. წარმომადგენლების არარსებობა პოლიტიკაში. თამთა ძალიან დიდი მადლობა სამწუხარო ჩვენ აღარ გრჩება დრო რომ ამ თემაზე თქვენთან კიდევ ვისაუბროთ. მადლობა უნდა დაგემშვიდობოთ მაყურებელს შევახსენებთ რომ თამთა მიქელაძე ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის თანასწორობის პოლიტიკის პროგრამის დირექტორი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი.